Bagrationis Kuchis მაცხოვრებლებმა მაქტიკომის ანდის დამონტაჟება გააპროტესტეს. Მათი განცხადებით ანდის გამოსხივება ჯანმრთელობას საფრთხეს შეუქმნის და ყოველთ დაუშვებელია მისი აგება იმ ტერიტორიაზე, სადაც საბავშვო ბაღი და საცხოვრებელი კორპუსია განთავსებული. Ადგილობრივების განმარტებით ამ ხანაგობების კუთვნილი მიწის ნაკვეთი მათთან შეუთანხმებლად გასხვისდა. ვიყავი ქალაქის მიერთან, ბატონი ირაკლი კაკულიასთან, აუხსენი მდგომარეობა რომ ეს იგი აბსოლუტური მოსახლობის აბსოლუტურ მოლოცვა წინააღმდეგია აქ სატელიტური ანტენების მშენებლობის. Მან მოგცა პირობა იმის, რომ ესე იგი უახლოეს ორ დღეში ამ საკის გაარკვება და დაკვირდა, რომ გადაწყდება დადებითად რაღაც უნდა მოსახლეობას. Ეს მიწის ნაკვეთი ეკუთვნოდა აღგანსვენებულ ვაჟასვანიძეს, რომელიც გადაიფორმა მესბაშვილმა ვასოსვანიძემ. გაყიდვის შესახებ ჩვენ არ ვართ საქმესკურში. Როგორ გაიყიდა, ვინ გაიყიდა, არ ვიცით. Ჩვენი უბანი მოითხოვს, რომ ანტენა ან ძარ დაიდგას, იმიტომ რომ აქ საბავშვო ბაღია, აქ ახლო მოსახლეობა, ხოდა უარს ვამბობთ, მთელი მოსახლეობა მეტი რა უნდა ვთქვათ და რამიზნი და ეს ავადმყოფობას მოიტანს. ისედაც ხალხი კიბოთი არიან გავრცელებული, ეს დასაწვავი კიბო და ამივით რომ შეიძლება რომ კიდევ დავავადმყოფოთ ადამიანები. Ერის წარმომადგენელმა ჩვენთან საუბარში აღნიშნა, რომ მაქტიკომი ანძის მშენებლობას კანონის სრული დაცვით ახორციელებს. Შემოვიდნენ ნებართვაზე მაქტიკომის წარმომადგენლობა, შეთანხმდა მეოთხე კლასის ობიექტია და მოგეხსენებათ ანძის მშენებლობასთან დაკავშირებით შეთანხმება აუცილებელია ეკონომიკის სამინისტროსთან. წარმოადგენეს ყველანაირი დასკვნები გამოკვლევებთან დაკავშირებით, რომ თბილისიდან ეკონომიკის სამინისტროდან საბუთებში არის ყველაფერი გაწერილი დეტალებში, თუ რა სახის დაზიანება იდეაში შეიძლება გამოიწვიოს და რა სახის არა. მშენებლობის პროცესში არ საჭიროებდა ესეთი ტიპის მშენებლობა მოსახლეობასთან, მოსახლეობის ამხანაგობებთან, ნებართვის აღებასთან დაკავშირებით შეთანხმებებს და კანონის სრული დაცვით გაიცა ანძის მშენებლობაზე ნებართვა უკვე. მაქტიკომის წარმომადგენლების განმარტებით შესხედულ ტერიტორიაზე დაგეგმილია 30 მეტრიანი ანძის აგება, რომელიც მათი თქმით შესაბამისი სამსახურების დასკვნის საფუძველზე ჯანმრთელობას არანაირ ზიანს არ აყენებს. Ისეთი რამე დაიდგას, კი ბატონო, პროექტი შეთანხმება არის. მერიასთან შეთანხმება. პროექტი შეთანხმება, ჩემ წესს. Ეს ამ შენებლობის ნებართვა. შენებლობის ნებართვა არა, დასკვნად იმის, რომ აი ეს რაც დაიდგა. ეს არის დასკვნა სანიტარულ. კი ბატონო, შესაბამის ინსტანციებს მიმართავთ. ბაგრატიონის ქუჩის მაცხოვრებლები ანძის მშენებლობასა და ამხანაგობების კუთვნილი ტერიტორიების გასხვისებასთან დაკავშირებით სასამართლოში სარჩელის შეტანას გეგმავენ.